გამარჯობათ მეგობრებო, მე მქვია საშკა ოგანეზოვი და დღეს ვაგრძელებ ჩემი ლექსების რუბრიკას. ნანატრი წუთები. ჩემს ცხოვრებაში თითქოს სველის კვალიც არ დარჩა. მხოლოდ დრო იყო ჩემი მკურნალი და დროის მიღმა ნათლისკენ რტოლოვა, სიყვარულის და ცოდნის ტრფიალი. თითქოს ცხოვრებას დღეიდან ვიწყებ, მხოლოდ ნანატრი წუთები დგება და იმ წიაღში მივიდინები, სადაც დასასრულს აწყდება სევდა. ციცარიელი. ახლა ამ წუთში მეტყუთი ვგზავრობ და მოგონება აქაც მომადგა. ჩვენ ხომ სულ ერთად ყველგანაც ვიყავით, ეხლა კი უკვე რამდენი დაბდა. დაცარიელდა მეტროც თბილისიც, როცა შენ ერთი ჩემს გულში არ ყავხარ. თუმცა ბევრია სხვა უამრავი, მაგრამ შენ არც ერთ მათგანს არ გავხარ. რა მძიმედ მიიწევს დრონი და რა უგონოდ წყდება სიმები, ციცარიელი და სიმარტოვე, ტკივილი რომ არ დაკრავიწყდება. შენ აღარ მოხვალ მაისის დილას, არ აყვავდება არც გვარდი კარგო, დამთავრდა უკვე მეტროს სალონი, მივდივარ რათა გზა გადავლა. ესეა ცხოვრება. მე შენ საოცრად მამშვიდებ, ვიცი, როცა ოცნება ძლიერად მჭირდება, არ შევეკრები ეშმაკის თვალებს, თუნდაც ეს ცოდვა კვლავ დამძიმდება. წასულს ვუყრები მე დღეით ვცხოვრობ, რომ ხვალაც ვიყო, ესაა ცხოვრება. მე განსრულებას ვერ ავიტან, მაგრამ ციცრუეს ვერ გაპატიებ, დაუფიქრებლად გადაადგმულ ნაბიჯს, მხოლოდ ეს და ესეა მაშინ გთხოვ წადი. გთხოვ წადი ჩემგან, წყეულ გრძნობავ, შენ არც მსურდი და აღარც გელოდი. ნუღარ მაწამე, არ შემიძლია მოულოდნელად რატომ მოხვედი. არა გონებით და არც სურვილით მე არ ვნატყობ უკვე რაც მოხდა. ახლა რომც მოკვდე, არ მეშინია საშიში არის მხოლოდ აქ ყოფნა. უნდა გავცილდე და უნდა დავთმო და ბედნიერი გრძნობების ჩრდილი, არ შეიძლება მიყვარდეს კაცი, ვისაც არ სჯერა ეს სიყვარული. ჯერა განცდილა გაუგონავი, მე შემავწყნა ამ საოცრებამ, მაგრამ წავალ და სხვა გზას ვეწევი, რომ არ წავიღო და შენზე წყენა. რომ არ წავიღო მე შენზე წყენა. სად ხარ შავბნელო, სიკვდილის არსო. მოდი და ჩქარა დამავლე ხელი. შავი მომავლის ნათელი რტოვა და დანგრეული ცხოვრების ხედი. მხოლოდ ცოდები გარს მევლებიან, მათ ძლიერ უნდათ ჩემი წამება. მე კი რის გამო გავჩინე ამ ქვეყნად თუ სიყვარული არ მემეველება. არ მინდა უკვე არც ლექსების წერა, არც საუბარი და არც ღიმილი. მე ჯილდოდ მეგო ავადმყოფობა. ახლა კი მოდის შავი სიკვდილი. ვიცი რომ მალე მოვკვდები, ჯერა და განთიადით ერთად ჩავქრები, მაგრამ სიყვარულს ვერ დავთმობ ვერა, ჩვენ სამუდამოდ ერთად დავრჩებით. წავალ იმ ქვეყნად, მრავალტანჯი და თან წავიღებ შენ გულისცემას. მე დამარცხება არ მიყვარს, კარგო და იქ აღნიშნავს ჩემს გამართლებას. მე არ ვოცნებ. ღამის წყვდიადში ტკივილი მებრძვის. გული ქვითინებს, რა უძლური ვარ. შენ კი შორს ახარ, მაგრამ გეძახი, თუმცა ხომ ვიცი რომ აღარ მოხვალ. ვიცი, არა მაქვს შენზე უფლება. ვიცი რომ გზების სცილდება ერთმანეთს, მაგრამ იმდენად მიყვარხარ, კარგო, ამ არ შემწევს ძალა ვებრძოლო ამ გულს. რატომ მოხვედი, როდის მოხვედი, რაც შემაყვა ძვირფასი თავი და სისასტიკე რაც ჩაიდინე, ისთვის გამწიგე წყეული ქალი. მე არ ვოცნებობ, გთხოვ, დამიჯერე. ჩემი ყოველი სიტყვა წრფელია. მიყვარხარ უკვე მთელი არსებით და განშორებაც შენთან ძნელია. ხედავ უფალი ვევედრებოდი, ხედავს უფალი ვევედრებოდი, შენ სიყვარულზე ფიქრებს ვანგრევდი. შენ კი მოდი და სიტყვას დანატვრას ჩემს სუფთა გულს როგორ აფრთხილები. მესმის წარსულში შენ სულ სხვა იყავი. ძულს შენს წარსულში მოგზაურობა, მაგრამ დღეს ალბათ სხვა მოხდა რაღაც, თანაც არ ვიცი ჩემში რა ხდება. შენს ღამეა ისევ ფიქრები დარდათ და საშინელი ამბავი ჩვენი მე გთხოვ დამტოვო თუ არ გიყვა და არ დაიდო შენი ცოდვას ჩემი. სხეულის ტკივილს ვიტან გავუძლებ, მაგრამ შენს ყავად მე მეშინია, მე სიყვარულის სივრცე არ მეყო, თუ სიყვარული მართლა ჩვენია. მაშინ ყველაფერს ავიტან კარგო მოკლედ ცხოვრებაც გასასვლელია და შენ ჩემ გულში მაგად იქნები და ბედი წიგნით შეასაწერია. შენს მოლოდინში ბევრი დრო გადის, თითქოს მე ესე დრო არც დამჩენია, მაგრამ სულ ცოტა სიცოცხლეს ხმარ, რადგან ეს გული მხოლოდ შენია. მე ბედნიერი და უბედური ღმერთო ამ ქვეყნად რა გადამჩენია. ვამბობდი ამას საკმაოდ ხშირად, მაგრამ დღეს მივხვდი რატომ დავყომდი, ეს სიყვარულის გადამჩენია. მე ისევ ისე ტკივილის ტყვევა, მაგრამ სიყვარულს ის ვერას აგრძელებს, ვერას აკლებს. ჩემს უკანასკნელ სიყვარულს როდესაც მე რომ მიტირდება ეკლიან ვალდებს. ბნელი ხიდია. ეს ბოლო ლექსი, ბოლო გულის თქმა დაღვრილი დარდის ცვემლის ტკივილის უშენო ღამის განმეორება ასე უპარად როგორ ჩაივლის. რატომ გამშოვდი ასე გულცივად? რამ შეგაშინა ჩემმა ალერსმა? თუ ჩემმა ბედმა. მე ეს არ ვიცი, მაგრამ ვიგრძნი და არ შემეძლო ჩემთვის, არ მეთქვა. ძალა არ შეწეს განთავისუფლდე იმ ტვირთისგან, რასაც ატარებ. საკვირველია ბედნიერებას გამოქვაბულებს რატომ არ ატარებ? ან რისთვის მოდი, ან რად მინქარი? შენ ისე სათქმელი არც იყო ალბათ. შენში ბოლოდი ძალა თუ არ ისა, რომ დამიმონა და მან გვერდს ახლაც. მე კი ზეციურ ნეტარებას ძლიერ განვიცდი, შენ და მე ლტოლვა ისე დიდია და როგორ დავგმობ ცივ სინამდვილეს, თუ ყველაფერი შენში ფლიდია. სულ დავიბენე, ჩემს გულში ცეცხლი ისე ძლიერად და მწვავედ ამინდე. სულ დავიბენე, ჩემს გულში ცეცხლი ისე ძლიერ და მწვავედ ამინდე. ახლა ის მაინც შეძები კარგო და როგორც გინდა გრძნობა გამიქრე. დღეიდან უკვე მე სულ სხვა გავხდი. წამები როგორ დიდხანს მიდიან და არ მთავრდება ბოროტი ღამე, ის ხომ შენსავით ბნელი ხიდია. ჩემი ცხოვრება შენთვის რა არის? ეს რას ნიშნავდა ასე რაც წადი? ო როგორ გსურდა გული კეთქნა, შენ მომიტოვე ცვემი. ასე იქარბებ შენ უიღბლობას, ჯავრს ჩემზე ტვი და რა დაგიშავე? მე კი გენდე და ამაზე მეტიც მთელი ცხოვრება გადაგიშალებ. უფალო ღმერთო, გვერდი შენ დომის, შენ ბოლოს დღეებს ნუ დამიწვავ, თუ არ არსებობს ეს სიყვარული, მაშინ სიყვარულს რატომ იბალებ? ჩემო ძვირფასო ადამიანო, გთხოვ ამიხსენე, რატომ შეცვალე ჩემი ცხოვრება თუ არ გიყვარდი? შენ გაზაფხულთან ერთად ზეიმობ ასე უგონო, რომ შემიყვარდი. სულ ეს იყო, შევხვდებით შემდეგ ვიდეოში.